პირველად მონაწილეობა ამ ლიგაში საკმაოდ მაღალ დონეზე ორგანიზებული გუნდებიც ძალიან ძლიერები არიან და კონკურენცია მაღალია, რაც კარგია ჩვენთვის. პირველი ფრეშმენი ვარ, რომელიც გავხდი ლიგის ტურის საუკეთესო მოთამაშე, რაც ძალიან სასიხარულოა ჩვენთვის. Მაგრამ ჩემს უფრო მნიშვნელოვანია გუნდის წარმატება და ანუ ვეცდები, რომ გუნდს დავეხმარო ჩემი შესაძლებლობებით. Გუნდში პირველ კურსელები ვარ და ცოტა შეთამაშება გვაკლია, თუმცა თამაშიდან თამაშამდე პროგრესირებ და უკვე აშკარაა, რომ ჩამოყალიბდით ძალად, რომელსაც შეგვიძლია კონკურენცია გაუწიოთ ნებისმიერ გუნდს. რაც შეეხება სამომავლო გეგმებს, ანუ ჩემპიონობაზე ფიქრი ცოტა რთულია, მაგრამ ფიქრობ, რომ სადღაც ოთხეულში შევალ.